ოქტობერფესტი 2023 დაიწყო და ნამდვილ გერმანულ ფესტივალს ნამდვილი გერმანული ლუდი ლოვენბრაუ მასპინძლობს. კონკურსის ლოვენფესტის ფარგლებში სოციალური ქსელის საშუალებით ლუდის მოყვარულებს შესაძლებლობა ჰქონდათ გამოეჩინათ შემოქმედებითობა და ლოვენბრაუსთან ერთად ფესტივალისა და ბრენდის მიმართ სიყვარული გადმოეცათ. საუკეთესო კონკურსანტებმა დახურულ ღონისძიებაზე შეჯიბრშიც მიიღეს მონაწილეობა. შედეგად გამოვლინდა გამარჯვებული, რომელიც მიუნხენში ოქტობერფესტზე გაემგზავრება. ღონისძიებაზე ნამდვილი ოქტობერფესტის განწყობა მუსიკამ, სპეციალურმა თამაშებმა და გერმანულმა ლუდმა ლოვენბრაუმ გემრიელ კერძებთან ერთად შექმნა. ოქტობერფესტი ეს არის ყველაზე სახალხო დღესასწაული მთელ მსოფლიოში. ძალიან ბევრი ადამიანი იღებს მონაწილეობას. ჩვენ საქართველოში გადავწყვიტეთ წლების წინ, რომ ყოველთვის ჩავატაროთ ოქტობერფესტი ძალიან მარტივი მიზეზის გამო, ამით ჩვენ ვემსახურებით იმას, რომ განვავითაროთ საქართველოში ლუდის, ასე ვთქვათ, მოხმარების კულტურა, ლუდის ინდუსტრია და რა თქმა უნდა ეს არის საუკეთესო ადგილი, ვთქვათ, მეგობრებთან შეხვედრის, სიხარულის გაზიარებისათვის. ლოვენბრაუს გარეშე ოქტობერფესტი წარმოუდგენელია და დღეს საქართველოში ლოვენბრაუ არის მასპინძელი ოქტობერფესტის, რომელიც ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. ძალიან ლამაზი დღე გვაჩუქა ლოვენბრაუმ, ძალიან ლამაზი დღესასწაული არის ჩვენთვის ოქტობერფესტი. მე სხვათა შორის ნამყოფი ვარ ბავარიაშიც და არაფრით არ ჩამოუვარდება დღევანდელი დღე იმას, რაც მე იქ ვნახე. ძალიან მომწონს და მიხარია აქ რო ვარ თქვენთან ერთად. ჩემი დიდი ხნის ოცნება ხდა პირდაპირ ვიტყვი, აქედან დავიწყებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მინდა ჩემს ერთ-ერთ საოცნებო ლოკაციაზე მოვხვდე, რაღაც მიზეზების გამო ვერ ვახერხებდი და ეფეს ჯორჯიამ და ლოვენბრაუმ მომცა ამის საშუალება სამართლიან კონკურსში, შევძელი გამარჯვება მომეპოვებინა და ჩემი ოცნება, ერთ-ერთი ოცნება ბევრთაგან ამეხდინა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ლოვენბრაუს და ეფეს ჯორჯიას. ოქტობერფესტი 200 წლიანი ბავარიული ტრადიციაა, რომელიც ლუდის, საკვებისა და კულტურის გლობალურ დღესასწაულად იქცა. აქ ყოველწლიურად იკრიბებიან ლუდის მოყვარულები მსოფლიოს ყველა კუთხიდან, რათა მიიღონ დაუვიწყარი მიუნხენური გამოცდილება. ლოვენბრაუ ერთ-ერთია იმ ექვს ლუდ სახარშს შორის, რომელსაც ოქტობერფესტში მონაწილეობის უფლება აქვთ. აღსანიშნავია, რომ ლოვენბრაუ ყოველ ოქტობერფესტზე იყიდება 1810 წლიდან.